საქართველოს თითქმის ყველა რეგიონში მოიპოვება ადგილი, სადაც ჯოლოს გაშენებისთვის ხელსაყრელი აგროკლიმატური პირობებია. მართალია ის ამჟამად ჩვენში მცირე რაოდენობით მოჰყავთ, თუმცა მას წარმოების აშკარად დიდი პოტენციალი გააჩნია. ფერმერებს, რომლებსაც მაღალი ხარისხის ჯოლოს მიწოდება სტაბილურად შეუძლიათ, მისი რეალიზაციის შანსი არა მხოლოდ ადგილობრივ, არამედ საერთაშორისო ბაზრებზეც აქვთ. ჯოლოს მოყვანა რომ რენტაბელურია, ამაში მალე თავადაც დარწმუნდებით, თუმცა მანამ სანამ უშუალოდ დაანგარიშებებზე გადავიდოდეთ, გაცნობებთ, რომ არსებობს ამ კენკროვანის ორი, საფხულში და შემოდგომაზე მსხმოიარე ჯიშები. შესაბამისად განსხვავებულია მათგან მიღებული შემოსავლებიც. დავიწყოთ საფხულში მსხმოიარე ჯიშების სარგებელის ჩვენებით. ვინაიდან აჭარა ცირემიწიანობით გამოირჩევა, გადაწყვიტეთ დაანგარიშებები ოპტიმალურ 5000 კვადრატულ მეტრზე გაგვეკეთებინა. საფხულში მსხმოიარე ჯოლოს ჯიშები ნაყოფს ძირითადად ივნისის ბოლოდან აგვისტოს დასაწყისამდე იძლევიან. საერთო დეფიციტის მიუხედავად ამ პერიოდში ბაზარზე მისი შედარებითი სიჭარბე შეიმჩნევა და 1 კილოგრამის ფასი 3-დან 5 ლარამდე, საშუალოდ კი 4 ლარია. იმის გათვალისწინებით, რომ 5000 კვადრატულ მეტრზე 3000 ძირი ენერგიის დარგვა შესაძლებელი, თითოეული კი კრეფის მთელი პერიოდის განმავლობაში კილოგრამ ნახევარ ნაყოფს გვაძლევს. მოსავალი 4 ტონა და 500 კილოგრამი იქნება. თუ ამას გამოვაკლებთ 5%-იან დანაკარგს, რომელიც დაკრეფის პერიოდში ნაყოფის მექანიკურ დაზიანებას ან სხვა მიზეზებს შეიძლება უკავშირდებოდეს, მივიღებთ საბოლოო რაოდენობას 4 ტონასა და 275 კილოგრამს. ამ შემთხვევაში ადვილი და საანგარიშებელია, რომ ფერბერის შემოსავალი მოსავლის მთლიანად რეალიზაციის შემთხვევაში 17100 ლარი იქნება. თუ ამას გამოვაკლებთ 1 წლის მანძილზე 9000 ჰექტარზე პლანტაციის მოვლა პატრონობის ხარჯებს, კერძოდ კი 250 კილოგრამი კომპლექსური სასუქის, ეგრეთ წოდებული NPK-ს ღირებულებას, რომელიც შეადგენს 600 ლარს, კონტაქტური ფუნგიციდების ღირებულებას, რომელიც შეადგენს 250 ლარს, ჰერბიციდების ღირებულებას, რომელიც შეადგენს 50 ლარს და დაკრეფის ღირებულებას, რომელიც 1 კილოგრამზე არის 50 თეთრი, ჯამშიკის სრულ შემოსავალზე შეადგენს 2250 ლარს, მივიღებთ 13950 ლარს. რაც ფერმერის პირდაპირი სარგებელია იმ შემთხვევაში, თუ ის ნაყოფის რეალიზაციას ახდენს ბაღიდან და არ უხდება ტრანსპორტირების და სხვა დამატებითი ხარჯების გაღება. ჯოლოს წარმოება, ზოგადად და კენკროვნების წარმოება საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე პერსპექტიული მიმართულებაა, რადგან ამ კულტურებზე ძალიან დიდია მოთხოვნილება. ფაქტიურად წარმოებას არც უწევს გასვლა ბაზარზე და პირდაპირ რეალიზაცია მისი. უშუალოდ ვისაც ჭირდება ეს პროდუქტი, მიდიან პირდაპირ ნაკვეთზე და იქიდან ღებულობენ ამ პროდუქტს. მაგალითად, დედაქალაქში საკმაოდ მოთხოვნადია ეს პროდუქტი, არა მარტო სეზონზე ზოგადად, არამედ მთელი წლის განმავლობაში, როგორც საფხულში, ასევე ზამთარში. ასევე განსაკუთრებული მოთხოვნა ამ პროდუქტზე არის ზღვისპირეთში სეზონზე, რა თქმა უნდა, და ძირითადად ტურისტულ ზონებზე. ეს რაც შეეხებოდა ჯოლოს, საფხულში მსხმოიარე ჯიშების სარგებელს. მოდით ახლა ვნახოთ, თუ როგორი იქნება ფერმერის შემოსავალი ამ კულტურის შემოდგომაზე მსხმოიარე ჯიშების გაშენების შემთხვევაში. შემოდგომაზე მსხმოიარე ჯოლოს ჯიშები ძირითადად აგვისტო-ოქტომბერში იკრიფება. ამ პერიოდში ბაზარზე მისი დეფიციტია და 1 კილოგრამი ნაყოფის ფასი 7-დან 9 ლარამდე მერყეობს, საშუალოდ კი 8 ლარია. როგორც უკვე გავარკვიეთ, 5000 კვადრატულ მეტრზე 3000 ძირი ენერგიის დარგვაა შესაძლებელი. თითოეული კი კრეფის მთელი პერიოდის განმავლობაში კილოგრამ ნახევარ ნაყოფს გვაძლევს. ამ პირობით მოსავალი ამ შემთხვევაშიც 4 ტონა და 500 კილოგრამი იქნება. თუ ამას გამოვაკლებთ 5%-იან დანაკარგს, რომელიც დაკრეფის პერიოდში ნაყოფის მექანიკურ დაზიანებას ან სხვა მიზეზებს შეიძლება უკავშირდებოდეს, მივიღებთ საბოლოო რაოდენობას 4 ტონასა და 275 კილოგრამს. ამ მოცემულობით ფერმერის შემოსავალი მოსავლის მთლიანად რეალიზაციის შემთხვევაში შემოდგომა ზამთრის პერიოდში 34200 ლარი იქნება. თუ ამას გამოვაკლებთ 1 წლის მანძილზე 9000 ჰექტარზე პლანტაციის მოვლა პატრონობის ხარჯებს, კერძოდ 250 კილოგრამი კომპლექსური სასუქის, ეგრეთ წოდებული NPK-ს ღირებულებას, რომელიც შეადგენს 600 ლარს, კონტაქტური ფუნგიციდების ღირებულებას, რომელიც შეადგენს 250 ლარს, ჰერბიციდების ღირებულებას, რომელიც შეადგენს 50 ლარს და დაკრეფის ღირებულებას, რომელიც 1 კილოგრამზე არის 50 თეთრი, ჯამშიკის სრულ მოსავალზე შეადგენს 2250 ლარს, მივიღებთ 31050 ლარს. რაც ფერმერის პირდაპირი სარგებელია იმ შემთხვევაში,
თუის ნაყოფის რეალიზაცია სახდენს ბაღიდან და არ უხდება ტრანსპორტირების და სხვა დამატებითი ხარჯების გაღება. ეს კი 17100 ლარი დაღემატება ზაფხულის პერიოდში ჟოლოდან მიღებულ სარგებელს და წარმოადგენს გაორმაგებულ შემოსავალს. აღსანიშნავია, რომ ფერმერის მოგება კიდევ უფრო მეტი იქნება იმ შემთხვევაში, თუ ის ნაყოფს შოკურად გაყინავს და ამ ფორმით მოახდენს მის რეალიზებას, რადგან ამ შემთხვევაში 1 კილოგრამი ჟოლო საშუალო სარეალიზაციო ფასი 12 ლარს აღწევს. ზოგადად ნებისმიერ კულტურაზე მოთხოვნილება იმატებს დაახლოებით თებერვლის პერიოდში ან მარტის პერიოდში, რადგან ამ დროს ადამიანები და ნებისმიერი ცოცხალი ორგანიზმი გამოდის ზამთრის პერიოდიდან და ნაკლებია მასში ვიტამინების და ორგანული ნივთიერების შემცველობა ორგანიზმში მთლიანად. ამიტომ მოთხოვნილება არის ავტომატურად ამ ყველა პროდუქტზე. შესაბამისად, თუ ამ პერიოდში გვექნება უკვე შენახული ჩვენ ჟოლო, რა თქმა უნდა, ფასი შედარებით მაღალი იქნება, ვიდრე ჩვეულებრივი თუნდაც დეკემბრის პერიოდში რეალიზებისთვის. სანამ ამ საქმეს დავიწყებდი, არ მჯეროდა ჟოლოს თუ შეიძლებოდა რაიმე ოჯახისთვის რაიმე შემოტევა, იმიტომ ფიქრობდი, რომ პატარა ჟოლო თუ რა უნდა მოაგროვოს მეთქი ადამიანმა, მაგრამ საერთო ჯამში, როდესაც მეორე წელი, მესამე წელი აწერს უკვე, შარშან უკვე ძალიან სერიოზული შემოსავალი მივიღეთ. როგორც ხედავთ, სარგებელი, რომელიც ჟოლოსგან შეიძლება მიიღოთ, საკმაოდ შთამბეჭდავია. თუმცა არანაკლებია ინვესტიცია, რომლის დაბანდებაც მისი წარმოების დაწყებაში მოგიხდებათ. მოდით ახლა ვნახოთ, თუ სად შეძლებთ ჯოლოს პლანტაციის გაშენებას და რა დაგიჯდებათ მისი მოწყობა ჩვენს მიერ საორიენტაციო დაღებულ 9 ჰექტარზე. ჟოლოს დასარგავად ნაკვეთის შერჩევისა საჭიროა რამდენიმე ძირითადი ფაქტორის, მათ შორის ნიადაგის ტიპის და ნაყოფიერების, დრენაჟის სისტემის არსებობის, ქარისგან დაცულობის, მზის განათების, წყლის ხელმისაწვდომობის და წინამდებარე კულტურების სახეობების გათვალისწინება. ჟოლოს დასარგავად შერჩეულ ადგილს მთლიანად უნდა ხვდებოდეს მზის სინათლე. იგი უნდა გაშენდეს დრენაჟის კარგი უნარის მქონე, ბუნებრივად ნაყოფიერ, ორგანულ ნივთიერებების მაღალი შემცველობის ნიადაგში, რომლის მჟავიანობის მაჩვენებელი 6-დან 7 ერთეულამდეა. ჟოლოსთვის უფრო ხელსაყრელია ქვიშნარი ან სუბოქი თიხნარის სტრუქტურის მქონე ნიადაგი, თუმცა კარგად ხარობს ასევე დრენაჟის კარგი უნარის მქონე თიხიან ნიადაგებზეც. სასურველია, რომ შერჩეულ ნაკვეთზე გრუნტის წყლების დონე არ აღწევდეს ნიადაგის ზედაპირიდან 1 მეტრის სიღრმეს და არ იყოს წყალშეუღწევი ქვე ნიადაგის მქონე ადგილი. ჟოლო უნდა გაშენდეს სწორ ან ოდნავ დაქანებულ მიწის ფართობზე. ახალი პლანტაცია მაქსიმალურად უნდა იყოს დაშორებული გარეული ჟოლოსგან, რათა არ მოხდეს ახალნარგავებში ბუგრით ან ციკადებით გადამტანი ვირუსული დაავადებების გავრცელება. ჟოლოს დარგვა მიზანშეწონილი არ არის ისეთ ადგილებზე, სადაც მანამდე დარგული იყო მარწყვი, პომიდორი, კარტოფილი, ბადრიჯანი, წიწაკა ან ჟოლო და მაყვალი. ჟოლოს წარმატებით მოსაყვანად მნიშვნელოვანია ნიადაგში ორგანული ნივთიერებების საკმარისი რაოდენობით არსებობა. ჟოლოს მოსაყვანად განკუთვნილი ნაკვეთი ჟოლოს დარგვამდე უნდა მოიხსნას. დაიფარცხოს და საფუძვლიანად ამუშავდეს როტაციული კულტივატორით არანაკლებ 30 სანტიმეტრის სიღრმეზე. პლანტაციის გაშენებამდე შერჩეულ ნაკვეთზე რეკომენდირებულია ნიადაგის ანალიზის ჩატარება. იმ შემთხვევაში, თუ მისი მჟავიანობა არადამაკმაყოფილებელია, აუცილებელია მაკორექტირებელი ღონისძიებების ჩატარება. ჟოლო ძალიან მგრძნობი არიან ნიადაგში მარილის შემცველობაზე და არ უნდა გაშენდეს ისეთ ნიადაგში, სადაც მარილის მთლიანი შემცველობა 800 ერთეულზე მაღალია. ჟოლოს ნაკვეთის გასაშენებლად შესაძლებელია მოსვენებულ მდგომარეობაში მყოფი შიშველფესვიანი ნერგების, ფესვების ნაჭრების, ინვიტროდან მიღებული ან მზარდი ნერგების გამოყენება. ჟოლოს ნერგის ფესვთა სისტემა დარგვამდე უნდა დატენიანდეს. ნერგი დარგვამდე სასურველია ჩაეშვას ფუნგიციდურ ხსნარში, რათა მინიმუმამდე შემცირდეს ფესვის სიდამბლის განვითარება. მოსვენებული სტანდარტული ნერგი უნდა დაერგას გაზაფხულის დასაწყისში, რაც შეიძლება ადრე, როგორც კი შესაძლებელი იქნება ნიადაგის დამუშავება. საქართველოს შედარებით გრილი კლიმატის მქონე რეგიონებში ეს პერიოდია მარტის დასაწყისიდან აპრილის დასაწყისამდე, როდესაც ტემპერატურა საკმარისად მაღალია და არ დგას გაყინვის საშიშოება. ჯიშების შერჩევისას გაითვალისწინეთ, რომ მსხმოიარობის ტიპის მიხედვით ჟოლო იყოფა ორ: ზაფხულში მსხმოიარე და შემოდგომაზე მსხმოიარე ჯგუფებად. ზაფხულში მსხმოიარე ჟოლო ნაყოფს იძლევა ორწლიან ტოტებზე. დაახლოებით ორი თვის შემდეგ, გაზაფხულზე კვირტის დაბერვიდან იმ შემთხვევაში, თუ ზამთრის განმავლობაში არ დაზიანდა ჟოლოს მოსვენებული ტოტები. საქართველოში მეტწილად ამ ტიპის ჟოლო მოჰყავთ. საფხულში მსხმოიარე ტიპის ჯიშებია კილარნი და ნოვა. ისინი ადაპტირებულია საქართველოს აგროკლიმატურ პირობებზე ქვეყნის თითქმის მთელი მასშტაბით. შემოდგომაზე მსხმოიარე რემონტატული ჟოლო იძლევა ნაყოფს პირველი წლის ყლორტების ზედა ნაწილში, 6-დან 8 კვირის განმავლობაში, გვიან გაზაფხულზე და შემოდგომაზე. საქართველოს მსგავს აგროკლიმატურ პირობებზე ადაპტირებული შემოდგომაზე მსხმოიარე ჯიშებია პოლკა, ოტომ ბლისი, კაროლინა, ოტომ ბრიტენი და სხვა.
საქართველოში ჟოლო კომერციული დანიშნულებით მოყავთ შემოდგომაზე და ზაფხულში მსხმოიარე ჯიშების კომბინაციით. დარგვისას ჟოლოს ნარგავებს შორის დაშორება შეიძლება იყოს 50-60 სანტიმეტრი, ხოლო რიგებს შორის მანძილი 2-2.4 მეტრი. ჟოლოს ნერგების შეძენა შესაძლებელია გორის მუნიციპალიტეტის სოფელ სათემოში მდებარე სანერგე მეურნეობაში. აქ ერთი ნერგის ღირებულება მოცემული პერიოდისთვის ლარნახევარს აღწევს. 9 ჰექტარზე ჟოლოს პლანტაციის გაშენება 16,370 ლარი დაგჭირდებათ. აქედან ნიადაგის ანალიზისთვის აჭარაში ენპარდის პროგრამის ფარგლებში 30 ლარი, დახნისთვის 120 ლარი, დაფარცხვისთვის ასევე 120 ლარი, სანერგე ორმოების ამოღებისთვის 600 ლარი, ნერგების დარგვისთვის ასევე 600 ლარი, დარგვის შემდგომი მორწყვისთვის 50 ლარი, ნერგების შეძენისთვის 4500 ლარი, შპალერის მავთულის შეძენისთვის 1100 ლარი, შპალერის ბოძების შეძენისთვის 1500 ლარი, შპალერის მოწყობისთვის 200 ლარი, წვეთოვანი სარწყავი სისტემის მოწყობისთვის 5000 ლარი, წვეთოვანი სარწყავი სისტემის ავზისთვის 500 ლარი, კვება წამლობისთვის 1300 ლარი, ხოლო ნაკვეთი შემოსაღობი მასალების შეძენისა და შემოღობისთვის 750 ლარი დაგეხარჯებათ. თუ ამ დანახარჯს მიღებულ სარგებელს შევადარებთ, აღმოჩნდება, რომ იმის და მიუხედავად, მოუკყავს ჩვენ ზაფხულში თუ შემოდგომაზე მსხმოიარე ჯიშები, ინვესტირებული თანხის ამოღება პირველსავე სეზონზე შეგვიძლია. ამ შედეგის მიღება კი რემონტატული ჯიშის გაშენების შემთხვევაში პირველსავე წელს არის რეალური. აქვე გვინდა აღვნიშნოთ, რომ ხარჯები დათვლილია აჭარის რეგიონის სპეციფიკის გათვალისწინებით და მისმა დაანგარიშებამ სხვა რეგიონებში შესაძლოა მოქცეთ განსხვავებული მაჩვენებლები. საქართველოში ყველა სასურველი ეგრეთ წოდებული ექსტერიერი იყოს ჩრდილოეთი, რადგან შედარებით დაბალი ამ პირობებში ტემპერატურა და შესაბამისად ჯოლოსთვის ეს იყო საუკეთესო ადგილია. ასევე მნიშვნელოვანია საკვები ნივთიერების შემცველობა ნიადაგში, რისი გამოკვლევაც ხდება ნიადაგის ანალიზის საფუძველზე. ნუ ძირითადი საკვები ნივთიერებები რო ვთქვათ, ანუ რა გვჭირდება ჯოლოს გასვენებისთვის, ეს არის აზოტი, ფოსფორი, კალიუმი, ორგანული ნივთიერების შემცველობა და ასევე მნიშვნელოვანია pH. ჟი ცვლილება შესაძლებელია სხვადასხვაგვარი მეთოდებით. თუ მჟავე გვაქვს ნიადაგი, მაშინ შეიძლება შეგვიძლია შევიტანოთ კირი მარტივად და მოხდეს ამის განეიტრალება. თუ უკვე ტუტეს თან გვაქვს აქვე, მაშინ შედის გოგირდი და ხდება გამჟავება პირიქით ნიადაგის. ადამიანი, რომელიც პირველად იწყებს ჟოლოსთან ურთიერთობას, ჯობია რომ აერჩიოს რემონტანტული ჯიშები, რომელიც ყოველწლიურად მიწისპირზე იჭრება და დაავადებებით ისა თუ ისე არზიანდება და მოსავლელად არის ძალიან იოლი. ჟოლოს ნაყოფიერების მაქსიმალური მაჩვენებლების მიღწევა მხოლოდ იმ შემთხვევაშია შესაძლებელი, თუ საჭირო აგროტექნიკურ ღონისძიებებს დროულად და სწორად ჩაატარებთ. ეს ხელ შეგიწყობთ იმაში, რომ თქვენი აგრობიზნესი დასაწყისშივე წარმატებული და მომგებიანი იყოს. ჟოლოს მცენარე იზრდება ვერტიკალურად, მაგრამ იღუნება ზრდასა და ნაყოფის მოცემასთან ერთად. ამიტომ აუცილებელია ტოტების გასამაგრებლად და სწორი ზრდის შესანარჩუნებლად ნავთულის საყრდენი სისტემა მოვაწყოთ. ამავე დროს იმის გათვალისწინებით, რომ ჟოლო მრავალწლიანი მცენარეა და მისი ფესვთა სისტემა ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში არსებობს, მცენარის ოპტიმალური სიმჭიდროვისა და მართვადი ბუჩქების რიგის შესანარჩუნებლად აუცილებელია ტოტების გასვლა და გამოხშირვა. პირველ წელს მსხმოიარე ჟოლოს გასხვლის დრო დამოკიდებულია მოსავლის აღების დროზე. გასხვლის შემდგომ დაავადების განვითარების საშიშროების თავიდან აცილების მიზნით აუცილებელია მოჭრილი ღეროების ნაკვეთიდან გადანა და დაწვა. მოსავლის აღების შემდეგ რემონტატული ტიპის ჟოლოს მცენარეები უნდა ამოიჭრას ძირში. ჟოლოს ზრდაზე, მოსავლიანობასა და ნაყოფის ხარისხზე უაღრეს და დიდ გავლენას ახდენს ასევე საკვები ნივთიერებებით მომარაგება. საქართველოში ჟოლოს განოყიერება ხდება 4 სხვადასხვა მეთოდის კომბინაციით, მათ შორის ნაკელით, გრანულირებული სასუქით, ფერტიგაციით და მიკროელემენტების ფოთლებზე შეფრქვევით. თითოეული მეთოდის გამოყენების პროპორცია დამოკიდებულია კონკრეტულ საკვებ ნივთიერებაზე, ნიადაგის ბუნებრივ ნაყოფიერებაზე და გამოყენებულ წვეთოვან სარწყავ სისტემაზე. წვეთოვანი სარწყავი სისტემის გარეშე სასუქის შეტანა შესაძლებელია ნაკელის და სასუქის გრანულირებული ფორმების კომბინაციის გამოყენებით. ჟოლოსთვის დიდი მნიშვნელობა აქვს საკმარისი რაოდენობით წყალსაც. განვითარების პროცესში არასაკმარისად მორწყვა იწვევს ნაყოფის ზომის შემცირებას. ჟოლოს წყლის მოთხოვნილება განსხვავებულია ამიდის, ნარგავების სიხშირის და სიძლიერის მიხედვით. ჟოლოს მოსარწყავად სასურველი მეთოდია წვეთოვანი სისტემით მორწყვა. ამდენად საჭიროა დარგვიდან მოკლე ხანში მისი მოწყობა. ჟოლოს მოსარწყავად არ არის რეკომენდირებული ზემოდან დასაწვიმი საირიგაციო სისტემის გამოყენება, ვინაიდან ამან შეიძლება ხელი შეუწყოს ფოთლების დაავადებების და ნაყოფის სიდამპლის წარმოქმნას. თუ გამოხშირვა არ არის ნაკვეთში, იზრდება დაავადებების და მავნებლების რიცხვი. ასევე იზრდება, ნუ მცირდება განათება, საკვები ნივთიერების შეთვისება.
შესაბამისად აუცილებელია გამოხშირვა ნებისმიერ შემთხვევაში. ზოგადად ერთგზის მეტზე დაახლოებით ჯოლოსთვის რჩება 10-დან 12 ამონაყრამდე მთელ სიგრძეზე. ასევე მნიშვნელოვანია პრევენციის მიზნით ზოგადად წამლობა, რადგან ჯოლო შედარებით ასე ვთქვათ ნაკლებ პრეტენზიულია მავნებლებისა და დაავადებების მხრივ, ამიტომ აუცილებელია უბრალოდ პრევენციის მიზნით იყოს შეწამლული კონკრეტული პრეპარატებით. ნუ შეგვიძლია წავიდეთ როგორც მიმართულებით, ასევე ჩაურებივი მიმართულებით. ჯოლოს უხმოსავლიანობისა და ნაყოფის მაღალი ხარისხის შესანარჩუნებლად დიდი მნიშვნელობა ენიჭება მავნებელ დაავადებათა წინააღმდეგ ბრძოლასაც. მართალია ეს უკანასკნელი ამკენ კრომას ნაკლებად აწუხებენ, თუმცა როგორც ამობეთ, სიფრთხილეს თავი არ სტკივა. ჟოლოს ძირითადი მავნებლებია სარეველები, მწერები, ტკიპები და ნემატოდები. მავნებლების მიერ გამოწვეული დაზიანების სიმპტომების ცოდნა და ნარგავების ხშირი მონიტორინგი მნიშვნელოვანია სერიოზული აფეთქების თავიდან ასაცილებლად. აუცილებელია მავნებლების პრობლემების ადრეული იდენტიფიკაცია და შესაბამისი კონტროლის ღონისძიებების გადარება. არსებობს მავნებლის დათქრუნვის რამდენიმე მეთოდი, მათ შორის პრევენცია, სათანადო სანიტარული ზომების გატარება და ბიოლოგიური და ქიმიური კონტროლი. უნდა გამოიყენოთ მხოლოდ საქართველოს მთავრობის მიერ ნებადართული პესტიციდები. რიქთა შორის სივრცის დაცვა მცენარეული საფარისგან შეიძლება მიწის დამუშავებით ან დაბალი საფარის მოწყობით. ძალიან მნიშვნელოვანია მრავალწლიანი სარეველების წინააღმდეგ ბრძოლა ჟოლოს დარგვამდე. მრავალწლიანი სარეველები, რომელთა კონტროლი რთულია, შეიძლება განადგურდეს სისტემური ჰერბიციდით, ადგილობრივი ფრთხილის შეწამლით. გარდა ამისა, ჟოლოს შეიძლება შეეჭრას მრავალი სხვადასხვა მწერი. მათი დაზიანებისადმი დაუცველია ყველა ქსოვილი, მათ შორის ფესვები, ტოტები, ყუნწი, ფოთლები, ყვავილები, ნაყოფი. ჟოლოს ყველაზე გავრცელებულ დაავადებებს იწვევენ სოკოები, თუმცა ზოგიერთი დაავადება შეიძლება ასევე ვირუსებითა და ბაქტერიებით იყოს გამოწვეული. ჟოლოს დაავადებების სიხშირესა და სიმწვავეზე მრავალი ფაქტორი ახდენს გავლენას, მათ შორის ჯიში, მცენარეთა სიძლიერე, ზრდის ეტაპი, გარემო პირობები, კულტივაციის მეთოდები და მცენარეთა სიმჭიდროვე. ჟოლოს წარმოებისას ძალიან მნიშვნელოვანია ისეთი პროცედურების დაცვა, როგორიცაა ცნობილი პათოგენებით დაუსნებოვანებელი დასარგავი მასალის გამოყენება, ნაკვეთის სანიტარული დამუშავების სათანადო მეთოდები, დაავადებების მუდმივი მონიტორინგი და მცენარეთა დამცავი საშუალებების გამოყენება. დაავადებასთან ბრძოლისთვის ეფექტური ფუნგიციდები მითითებულია ცალკეული დაავადების დახასიათებაში, თუმცა ამ ფუნგიციდებს იყენებენ იმის მიხედვით, არის თუ არა მათი გამოყენება კანონით ნებადართული საქართველოში და საექსპორტო ჟოლოს წარმოებისას დანიშნულების ქვეყანაში. ყველაზე ისეთი დაავადება, რაც შეიძლება ჰქონდეს დასავლეთ საქართველოს პირობებში, შეიძლება იყოს ფესვის სხვადასხვა სახის სიდამპლეები, რადგან ტენიანობა შედარებით მაღალია ნიადაგში ზოგადად. ასევე არის ნაცრისფერი სიდამპლის პრობლემა, რაც ნაყოფზე აისახება ზოგადად. არის ნაცრის პრობლემა პირდაპირ იმაზე, მცენარის ფოთლებზე აისახება. არის ჟანგას პრობლემა, ესეც ანალოგიურად ფოთლებზე აისახება ჩვეულებრივად, და ასევე შეიძლება იყოს ოღონის შედარებით ნაკლებად ვირუსული პრობლემა. ეს უკვე ნერგის ბრალია და სანერგიდან წამოღების შემთხვევაში გათვალისწინებული უნდა იყოს ნერგი, რაც შეიძლება უვირუსო. მავნებლების მხრივ, ბუგრები თითქმის ყველა მცენარეზე პრობლემურია. ასევე არის ხოჭო, რომელიც აზიანებს ძირითადად ხერუებს და ფოთლებს ამ ჟოლოს შემთხვევაში. და სხვა ისეთი მნიშვნელოვანი მავნებელი ზოგადად ნაკლებად აწუხებს ჟოლოს საქართველოს პირობებში. როგორც ყველა კენკროვანი ჟოლოს დაკრეფვა შენახვაც, მისი წარმოება რეალიზაციის ციკლის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ეტაპია. თუ გსურთ, რომ ბაზარზე მაღალი ხარისხის და კონკურენტუნარიანი პროდუქტი გაიტანოთ, უმჯობესია ის გამოცდილ მკრეფავებს დააკრეფინოთ. ჟოლოს სიმწიფის ძირითადი მანიშნებელია ფერი. ჟოლო უნდა დაიკრიფოს მაშინ, როდესაც ნაყოფი მთლიანად წითელია. არ შეიძლება ჟოლოს დაკრეფა, ვიდრე ნაყოფი სრულად არ მიიღებს წითელ შეფერილობას. ნაყოფში შაქრის შემცველობა დაკრეფის შემდგომ არ იზრდება და დამწიფებამდე მოკრეფილ ჟოლოს უგემური არომატი ექნება. ამას გარდა, დამწიფებამდე მოკრეფილ ჟოლოს მოცილება ყვავილსაჯდომიდან შეუძლებელი იქნება, ვინაიდან ამ დროს ჩამოცვივდება ან დაზიანდება ნაყოფის მარცვლები. ჟოლო ძალიან ფაქიზი კენკრაა და დაკრეფისას ან მისი შემდგომი სასაქონლო დამუშავებისას არ შეიძლება მისი დაზიანება ან დაჭყლეტა, რადგან შედეგად ჟონავს სითხე და სითბო, რაც იწვევს მოსავლის სწრაფ გაფუჭებას. დაკრეფილი ჟოლო ფრთხილად უნდა ჩაიწყოს დასაკრეფ კონტეინერში, ან უკეთესია პირდაპირ სარეალიზაციო კონტეინერში. უმჯობესია, თუ დაკრეფილი ჟოლო არ გადაიტანება დასაკრეფიდან სარეალიზაციო კონტეინერში, რადგან ამ დროს ნაყოფი ძალიან ადვილად ზიანდება და იჭყლიდება. მკრეფავებმა უნდა გაიარონ სათანადო ტრენინგი და ექვემდებარებოდნენ ზედმიწევნით ზედამხედველობას, რათა მოსავლის აღებისას შეძლონ ხილის სარეალიზაციო კონტეინერში ჩასაწყობა ჩერჩევა. დაავადებული ან დაზიანებული ხილი არ უნდა დატოვოთ ნაკვეთში და არ უნდა დაიყაროს მიწაზე.
წინააღმდეგ შემთხვევაში ასეთი ხილი გახდება ინოკულანტი და გაგრძელდება დაავადებების გავრცელება უმწიფარ ჯამთელ ხილზე. ჟოლო უნდა დაეკრეფოს დღის ყველაზე გრილ პერიოდში, ჩვეულებრივ დილით. მოერიდეთ დაკრეფას, როდესაც რბილობის ტემპერატურა 27 გრადუსზე მაღალია და ნაყოფი ძალიან არამდგრადია დაჭყლეტით დაზიანებისადმი. ჟოლოს მოსავლის აღება არ შეიძლება მაშინ, როცა ნაყოფი სველია. ეს გაზრდის ობის განვითარების შემთხვევებს. მოსავლის აღების სიხშირე უნდა იყოს ყოველდღიური, ვინაიდან ჟოლო ძალიან მალფუჭებადი კენკრაა და დაკრეფის შემდეგ შენახვის პერიოდი მხოლოდ 4-7 დღეა. მოკრეფის შემდეგ უნდა განხორციელდეს ნაყოფის რბილობის სწრაფი გაგრილება 0-დან 1 გრადუსამდე, რათა შენახვის უნარიანობა გაიზარდოს. იმ შემთხვევაში, თუ ნაყოფს შოკური ტექნოლოგიით გაყინავთ, მისი შენახვა და რეალიზაცია რამდენიმე თვის განმავლობაში იქნება შესაძლებელი. ნაყოფები ძალიან ადვილად ზიანდება ზოგადად მექანიკური ზემოქმედებით, ამიტომ ამისი დაფასოება მაქსიმუმი არის 2 კილოგრამი დაფასოება, ესე ნუ 3 კილოგრამამდე შეგვიძლია ავიყვანოთ, ანუ უფრო ნაკლები, რაც უფრო ცოტაა ზოგადად კონტეინერში, ნაყოფი მით უფრო საღია და მით უფრო უკეთ არის შენახული და უფრო მეტი აქვს შენახვის ხანგრძლივობა. თუ გამოვიყენებთ გაციებას, ამ შემთხვევაში შეიძლება ჟოლოს შენახვა დაახლოებით 5-6 დღის განმავლობაში, ოღონდ ეს ჩვეულებრივი სამაციურე პირობებში. თუ იყენებთ უფრო უკეთეს ტექნოლოგიას, ანუ შოკურ გაყინვას, მაშინ საკმაოდ დიდია შოლოს შენახვის პერიოდი და შესაძლებელია უკვე საექსპორტო პროდუქციაც ვიფიქროთ, პირდაპირ რეალიზაცია, ანუ შოკური გაყინვით რეალიზებული პროდუქცია პირდაპირ ბაზარზე, არა მარტო საქართველოში, არამედ ევროპის ბაზარზეც. დღეისათვის სულ ეს იყო. თუ თქვენ დაინტერესდით ჯოლოს პლანტაციის გაშენებით, მაგრამ გაგიჩნდათ დამატებითი კითხვები, აუცილებლად მოგწერეთ. შეშევესდებით ყველა იმ გამოცდილ სპეციალისტთან დაგაკავშიროთ, რომლებიც ამ თემაზე დამატებითი განმარტებების მოცემას შეძლებენ. აქვე გვინდა აღნიშნოთ, რომ ყველა მონაცემი, რომელიც გადაცემაში გამოვიყენეთ, არის მოწოდებული ფერმერების და აგრარული სპეციალისტების მიერ. შესაბამისად არის სანდო და გადამოწმებული. ახლა გემშვიდობებით, ჩვენ ერთმანეთს უბრალოდ ერთი კვირის შემდეგ შევხვდებით. კარგად ბრძანდებით.